მეხუთე, თუ ბავშვი იზრდება დაცინვის გარემოში, ის ხდება ზედმეტად მორცხვი. ეხლა ეს ზედმეტი სიმორცხვეც ხო ძალიან ცუდია, ხო? აი შენ გინდა რაღაცა, შენი თავის პრეზენტაციას ვერ აკეთებ, შენ სურვილებს ვერ გამოთქვამ. მოგწონს ვიღაცა ვერ მიხვალ, ვერ ეტყვი და სხვა დაგასწრებს და გათხოვდება ის გალით სიტყვაზე, ხო? ანუ ნახეთ რას ნიშნავს ეს დაცინვის გარემოში? ხო ძალიან ხშირად არის რომ რაღაცებზე თუნდაც აი უფროსი ბიძაშვილები თუ დეიდაშვილები დაასცინიან რომ რა არის შენ ისა, შენ ესა, ის არ გამოგდის, ის დიდი ყურები გაქვს თუ რაღაცა, არ ვიცი მილიონი თემა, ხო? აი რომ დაასცინიან ერთმანეთს, ხო? ბულინგიც ეგ არ არის რომ დაასცინიან ეს უკვე სკოლაში და იმაში, ხო? მაგრამ სკოლამდეც იწყება ხოლმე, ეს აი სუპატარა ასაკში რა არის ბიჭო რა გოგოსავით ტირი ხარ და გოგო ხო არა ხარ და აი დასცინვა, არაფრით არ შეიძლება, არაფრით, იმიტომ რომ ის მერე იკეტება და ზედმეტად მორცხვი და მთელი ცხოვრება ესე იქნება რომ ვერ გააკეთებს თავის პრეზენტაციას, ის სულ დაიმორცხვებს, სადაც საჭიროა ვერ გამოთქვამს და სულ რაღაც მაჩანჩალას როლში იქნება. და რაც შენ გეტკინა, ეს კომპენსატორულია, მერე რომ აი ეხლა მე გავაკეთებ, ხო? შენ რო დაგჩაგრეს, მერე მიდიხარ პოლიციელი ხდები და სხვა ზედმეტად ჩაგრავ. ეგ არის პიროვნული საზღვრების თემა, ესე ქვია ფსიქოლოგიაში, როდესაც ჩვენ გენიალურად ვახერხებთ იმას, რომ ბავშვის პიროვნული საზღვრები გვაქვს დარღვეული. იმიტომ რომ ჩვენ მართავთ იმას თავიდან ბოლომდე, ჩვენს განკარგულებაშია ბავშვი, ასე უნდა აკეთოს, ისე უნდა აკეთოს, ეს უნდა ქნას, ის უნდა ქნას, ყველაფერი გაწერილია. აბა ერთი კაი ბიჭი არ ქნას, ხო? არის ვითვალისწინებთ მის სურვილებს, მის ინტერესებს. ეს არის საზღვრების რღვევა და ეს საზღვრები რო აქვს დარღვეული, მე მიდის ის კომპენსაციები, საკმაოდ ღრმა თემაა ეგ, ხა უბრალოდ ზედაპირულად ხშირად არის ეგ, რომ თვითონ რო იყო ძალადობის ხვეპრი, რომ ცემდნენ სასტიკად ბავშვობაში. მერე აი ცდილობს რომ პოლიციელი გახდეს, ან რაღაც ძალოვანი მაშინ რომ სხვას ზედმეტად შურიძიოს. ხო, და ამ სახით თვითონ ვერაცნობიერებს, მაგრამ ეს ფსიქოლოგიური მექანიზმია რა. ან მეორე ვარიანტი რაც ძალიან ხშირია, ხო? რომ აი თუ მშობელს ვერ პატიობს და ვერ უგებს რატო იყო იმ მშობელსაც ხო თავისი ბავშვობის ტრამვა ჰქონდა და თქვათ მამა იყო მკაცრი და რაღაცა ხო და ვერ გაუგო და ვერასდროს ვერ აპატია მამას. აქ არის ორი ეს დაწერილია როგორც ფორმულა ფსიქოლოგიაში, ორი ვარიანტი. ან თვითონ იგივეს გააკეთებს თავის შვილთან და იგივენაირად მკაცრად მოიქცევა, ან ვარდება მეორე უკიდურესობაში, რომ საერთოდ მიუშვებს შვილს. სიმკაცრე კი არა, აი მეორე უკიდურესობა და ზედმეტ თავისუფლებას მიცემს და ეს ზედმეტი თავისუფლებაც დამღუპელია ბავშვისთვის, იმიტომ რომ ბავშვს ჭირდება კალაპოტი. თავისუფლად უნდა მოდიოდეს მდინარესავით, ოღონდ კალაპოტში, ზნეობრივ კალაპოტს აძლევს მშობელი.